შეგახსენებთ, რომ რუსეთი ძალიან დიდი ქვეყანაა, უდიდესი ბირთვული არსენალით. აგვისტოს ომიდან 5 წლის თავზე დმიტრი მედვედევმა საქართველო-რუსეთის ურთიერთობის შესახებ რუსთავიორის გადაცემა პოზიციაში ისაუბრა. რუსეთის პრემიერის გზავნილებით ხატყობს იმას, რაც ბევრის აზრით ისედაც ნათელი იყო. 2008 წლის შემდეგ რუსეთის პოზიციები არ შეცვლილა, არც ოკუპირებულ ტერიტორიებთან, არც ლტოლვილებთან და არც ომთან დაკავშირებით. უცვლელია ჩრდილოელი მეზობლის ნაციონალური ინტერესიც. ის არ შეეგუება ნატოს გაფართოებას საკუთარ საზღვრებთან, მისივე სიტყვებით პრივილეგირებული ინტერესის სფეროში. არ მივესალმებით საქართველოს გაწევრიანებას ნატოში, მიუხედავად თქვენი ჩრდილოატლანტიკური მისწრაფებებისა. ეს ჩვენი ნაციონალური მიდგომაა, თქვენი მიდგომა გაქვთ. თუ რუსეთის მახლობლად და შეგახსენებთ, რომ რუსეთი ძალიან დიდი ქვეყანაა, უდიდესი ბირთვული არსენალით, ამის იგნორირება არ შეიძლება. გაჩნდება სახელმწიფო, რომელიც იქნება სხვა სამხედრო პოლიტიკური ალიანსის წევრი, რომელიც ბირთვული რაკეტები, როგორც ცნობილია, დამიზნებულია რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე არსებულ ობიექტებზე. ამას რუსეთი ყურადღებოთ ვერ დატოვებს. დიახ, ჩვენ ნატოსთან თანამშრომლობთ, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. ის, რაც გასული 5 წლის მანძილზე შეიცვალა, საქართველოს ხელისუფლებაა. პოლიტიკაში მოსვლის დღიდან ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი ამომრჩეველს ევროატლანტიკური სწრაფების შენარჩუნებასა და რუსეთთან ურთიერთობის დალაგებას ერთდროულად პირდებოდა. ხელისუფლება ამ დაპირებას დღემდე ძალაში ტოვებს. ერთადერთი და ძირითადი, ერთადერთი არა, ძირითადი, რის იმედის მე გამაჩნია, რომ მოხდება ინტერესთა თანხვეთა. სწორი დიპლომატია საქართველოს ხელისუფლების ხედვით რუსეთის მიმართულებით გადადგმული პოზიტიური ნაბიჯებია, რაც საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადების მიხედვით შემდეგ გულისხმობს. საქართველოს მთავრობამ გადადგა კონკრეტული არსობრივი და კონსტრუქციული ნაბიჯები. რუსეთს მოუხსნა დაბრკოლება ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციაში გაწევრიანების გზაზე. სამხრივად გააუქმა სავიზო რეჟიმი რუსეთის მოქალაქეებისთვის. უარი განაცხადა 2014 წლის სოჭის ოლიმპიური თამაშების ბოიკოტზე. განაცხადა მზადყოფნა ითანამშრომლოს სოჭის ოლიმპიადის უსაფრთხოების საკითხებზე. დანიშნა სპეციალური წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობების საკითხში. მიუხედავად ეკონომიკურ და ჰუმანიტარულ სფეროში არსებული დადებითი ტენდენციისა, სამწუხაროდ მოსკოვმა გააქტიურა საქართველოს დესტაბილიზაციისკენ მიმართული პროვოკაციული პოლიტიკა. რუსულმა მხარემ განაახლა ცხინვალისა და აფხაზეთის რეგიონების საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მართლმხლართებისა და მიწაყრილების გავლება, რაც წარმოადგენს საერთაშორისო სამართლისა და ადამიანის უფლებათა უხეშ დარღვევას. თუმცა რუსეთის შემხვედრ ნაბიჯად არსებული რეალობის აღიარებას მოითხოვს, რაც საქართველოს მხრიდან ოკუპირებულ ტერიტორიებზე უარის თქმას გულისხმობს. ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერი გვესმის და მზად ვართ, რომ ეს ურთიერთობები განმავითაროთ, მაგრამ ეს უნდა მოხდეს შექმნილი რეალობების გათვალისწინებით. ისე კი გარკვეული რეალობების აღიარების შემთხვევაში, ყველა სხვა მიმართულების დარეგულირების შემთხვევაში, მე შემიძლია წარმოვედინო ნებისმიერი პერსპექტივა. პრემიერი მედვედევი რუსეთის პასუხისგებლობას ვერ ხედავს ბოლო თვეებში საოკუპაციო ხაზის გადმოწევაში, მართლმხლართების გავლებასა და საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიიდან ადამიანების გადაცემაში. ასეთ გადაწყვეტილებებზე, რომლებიც სამხრეთ ოსეთის ხელისუფლების კომპეტენციაში შედის, პასუხისგებლობას სამხრეთ ოსეთის ხელისუფლება იღებს და მოლაპარაკებაც მათთან უნდა აწარმოოთ. მცოცავ ოკუპაციაში კრემლის მონაწილეობა არც საქართველოს პრემიერს სჯეროდა, მანამ სანამ რუსეთის მოქმედებას სოჭის ოლიმპიადას დაუკავშირებდა. ზედმეტი ისტერიკებიც არ უნდა ამ პროცესს ახლა გავირკვით, ჩვენ საიდან მოდის, რატო ხდება. მე გაუგებრობაც კი მგონია, რომ ეს არ მგონია, რომ მაინც და მაინც ეს ცენტრალიზებულად იმართება რუსეთიდან. შეურაცხმყოფელი, დამწკუნველი და ცინიკური, ასე აფასებს მედვედევის ინტერვიუს ოპოზიცია. პოზიტიურ გზავნილებსა და ომის თავიდან აცილების ხელიდან გაშვებულ შესაძლებლობაზე საუბრობენ ხელისუფლების წარმომადგენლები. ჩვენ არ გადავსულვართ არავის ტერიტორიაზე, ჩვენ უბრძოდით ჩვენს ტერიტორიაზე, თუმცა ისევ და ისევ ომის თავიდან აცილება ბრძნული ნაბიჯებით, რა თქმა უნდა, შეიძლებოდა. აბსოლუტურად არ მაინტერესებს დიმიტრი მედვედევის აზრი საქართველოს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ეს აზრი დიდი ხანია ცნობილია, ოღონდ ასევე კიდევ უფრო დიდი ხანია ცნობილია ქართული სახელმწიფოს არჩევანი და პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც ურყევია და ამას ვერაფერი ვერ შეცვლის. ვფიქრობ, თავის დროზე დაშვებულმა შეცდომებმა, რამაც ოკუპაციამდე მიგვიყვანა, დღეს ოკუპაციის ხაზების დაფიქსირებამდე დაფიქსირებაში გადაიზარდა. მე არ ვიცი რა შთაბეჭდილება დარჩა ჩვენი საზოგადოების დიდ ნაწილს, მაგრამ ჩემი შთაბეჭდილება იყო ძალიან ძიმე და დამწკუნველი,
და ერთადერთი პოზიტივი რომელიც ჩემთვის ამ ინტერვიუს ჰქონდა გახლავთ ის რომ კიდევ ერთხელ დადასტურდა ვისთან გვაქვს საქმე. მათ თქვენს რომ მოსწონთ ახალი მიდგომები და ჩვენ გვესმის რომ მათ ეს ახალი მიდგომები მოსწონთ, იმიტომ რომ თუ საქართველოს თავად თქვა რომ საქართველოს დაიწყო ომი, თუ საქართველოს თავად თქვა რომ საქართველოს ჩაშალა თავის დროზე სამშვიდობო პროცესი, ეს რუსეთს მოეწონება და რა თქმა უნდა რუსეთის პოზიციებს გააძლიერებს. როდესაც შენ გეუბნებიან რომ ოკუპაცია არის ასე ვთქვათ, შენი მოქმედებების შედეგი არა და შენ ამას ფაქტობრივად ეთანხმები, ეს არის დანაშაულებრივი პოლიტიკა. მსხვერპლის და დანაშაულება არის ნაცისტების და კომუნისტების პოლიტიკა.